საკონსტიტუციო სასამართლოში ორი არასამთავრობო ორგანიზაციის, ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტისა და მედიის განვითარების ფონდის კონსტიტუციურ სარჩელებზე საქმის არსებითი განხილვა გრძელდება. მოსარჩელე კონსტიტუციასთან შეუსაბამოდ მიიჩნევს ადმინისტრაციული კოდექსისა და პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონის იმუხლებს, რომლის მიხედვითაც საერთო სასამართლოებში ღია პროცესებზე მიღებული გადაწყვეტილებები დაინტერესებულ მხარეებს პერსონალური მონაცემების დაფარვით მიეწოდება, რაც არასამთავრობო ორგანიზაციების მოსაზრებით ეწინააღმდეგება კონსტიტუციით გარანტირებული ინფორმაციის თავისუფლად მიღების უფლებას, რადგან მათი აზრით საჯარო სხდომაზე ისედაც ხდება ყველა პერსონალური მონაცემის ღია განხილვა და აზრს მოკლებულია იმ ინფორმაციის დამალვა, რომელიც უკვე საჯაროდ გავრცელდა. მედიის განვითარების ფონდის მიერ გასაჩივრებულია საქართველოს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის და პერსონალური მონაცემთა დაცვის შესახებ კანონის ის ნორმები, რომელზე მითითებითაც საჯარო ინფორმაციის გაცემაზე პასუხისმგებელი პირები სასამართლო გადაწყვეტილებებს გვაწვდიან პერსონალური ინფორმაციის დაშტრიხული სახით იმ მოტივით, რომ არ გახმაურდეს პირის განსაკუთრებული კატეგორიის პერსონალური მონაცემები.